ბიზნეს მედია საქართველო. წარმოგიდგენთ. მოგესალმებით, ეს ქალების ნარატივია, განსხვავებული ლოკაციიდან მორიგი აქტიური პარასკევი ბუნებრივია და მორიგი აქტუალური თემები საინტერესო სტუმრებთან ერთად, რომლის ვინაობასაც აუცილებლად გავიგებთ ანონსის მეშვეობით. დაგველოდით. მედიის როლი პოლიტიკური კრიზისების ვითარებაში და წიგნის პრეზენტაცია ნარატივით. ჟურნალისტი, სოციალურ მეცნიერებათა დოქტორი მარია მადამაშვილი პარასკევის გადაცემაში. ქორეოგრაფია მისი ცხოვრების დიდ ნაწილს იკავებს. სამუშაო გამოცდილება და თავდაუზოგავი შრომა საზოგადოების აღფრთოვანებას იწვევს. მორიგი სცენა და პლატფორმა გემოვნებიანი ამბის თხრობისთვის მაკა მახარაძეს ეთმობა. მაკა მახარაძის საბალეტო სტუდია ვერისუბნის დანს კლასის დამფუძნებელი, ქორეოგრაფი და მსახიობი პარასკევის გადაცემაში. ეს ქალების ნარატივია, ტრადიციულად პარასკევის განსხვავებული ლოკაციიდან და კიდევ მრავალი აქტუალური თემის განხილვით. გადაცემის პირველ ნაწილს წიგნის პრეზენტაციით ხსნით, რომლის ოფიციალური ნაწილი საღამოს იქნება, ბუნებრივია, თუმცა ჩვენ ოდნავ გავუსწრებთ მოვლენების განვითარებას წინ. ეს ჩვეული მომენტია ქალების ნარატივის არიერისთვის, ექსკლუზივები და მნიშვნელოვანი ინფორმაცია ცხადია. მარია მადამაშვილი სოციალურ მეცნიერებათა დოქტორის სტუმრებს გადაცემას, ამასთან ერთად ახლახანს გავიგე, რომ დოკუმენტალისტის ყოფილა, ჟურნალისტის პროფესია მისი ძალიან კარგად ვიცით, 10 წლის განმავლობაში აქტიურად მოღვაწე. მოგესალმებით, უღრმესი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის პირველ რიგში. მივესალმებ თქვენს ტელემაყურებელს. მადლობა თქვენ რომ მომიწვიეთ. რამდენად კომფორტულად გრძნობთ თავს ჩვენთან? ძალიან კომფორტულად, საინტერესოა. მზად ვართ დიალოგის დასაწყებად, ესე იგი, მედიის როლი პოლიტიკური კრიზისების ვითარებაში. წიგნი, რომელიც ვახსენე დიალოგის საწყისში, რატომ გადაწყვეტეთ კონკრეტულ წიგნზე მუშაობა მარიამ და რა დრო დასჭირდა მიმდინარე კვლევებს მეტი სიზუსტისთვის? ზოგადად მედიის საკითხების კვლევას ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება თანამედროვე სამყაროში, მსოფლიოში, თუმცა ამ მხრივ ყურადღების მიღმა დარჩა ეს ქართული მედია და ზოგადად საქართველოში ნაკლებად არის მედია სახელმძღვანელოები, მედიის შესახებ ზოგადად წიგნები თითქმის არ არის. თარგმანებიც ძალიან იშვიათად და ძირითად შემთხვევაში არის უხარისხა და ძალიან მინდოდა რომ ეს ეგრეთ წოდებული ხარვეზი რაღაცნაირად შემეცო. თქვენი ხედვით ხარვეზი აუცილებლად უნდა შეგევსოთ და თქვენივე აქტიური. რაღაცნაირად ვეცადე რომ დამეძლია რა თქმა უნდა. და მოკლედ კარგ ახანს ოღონდ ჩემთვის როგორც ჟურნალისტისთვის მედია განყენებული საკითხი არასოდეს არ ყოფილა პოლიტიკისგან და ეს ზოგადად მედიისა და პოლიტიკის ურთიერთმიმართების საკითხიც კვლევის საგანი არ ქცეულა საქართველოში და ეს არის პირველი მცდელობა ეს მედიისა და პოლიტიკის, მედიისა და სახელმწიფოს ურთიერთმიმართების საკითხების კვლევა. ნამდვილად, სწორედ ამ თემით უნდა გავაგრძელოთ. წიგნის მთავარი არსი სწორედ ეს არის, მარიამ. ქართული მედია სივრცის პრობლემები და მისი განვითარების ტენდენციები რა გავლენას ახდენს მედია ქვეყნის პოლიტიკურ მოვლენებზე? მოდი ასე გავშალოთ ამ ჭრილში ეს თემა. მედიას თავისი დიდი ძალაუფლების გამო, მეოთხე ხელისუფლებას რო უწოდებენ, ეს კარგად ვიცით და იდეალურ შემთხვევაში ძალიან ხელისუფლების მაკონტროლებელი უნდა იყოს. თუმცა საქართველოში ვფიქრობ, ძირითად შემთხვევაში ეს არ გამოდის ხოლმე, არის პირიქით.
თქვათ სახელმწიფოსთვის ეს მედია საზოგადოებრივ აზრზე манипуლირების საგანია და შესაბამისად ჩემი საკვლევი პერიოდი რაც იყო ეს ვარდების რევოლუციიდან 2012 წლის არჩევნებამდე ხშირი იყო შემთხვევები ამ მედიის სარედაქციო პოლიტიკაში ჩარევის ფაქტები. განსაკუთრებით რომელ პერიოდში ხდება ეს? განსაკუთრებული ზეწოლა დაკვირვებული იქნებით სწორედ ამ წლების მიმდინარეობაზე სხვადასხვა მოვლენების მიმართ. თავიდანვე დაიწყო, როცა თქვათ ერთ დროს გამარჯვებული ხალხის ტელევიზია უცებ სახელმწიფო არხად იქცა ძალაუნებურად და დღემდე კარგად ვიცით ეს როგორ ხდება ვთქვათ რამდენად განხილვის საგანია ვთქვათ მისი მეპატრონეები მე გრძელდება 2007 წლის 7 ნოემბრის ამბები კარგად გვახსოვს და ჩემთვის ყველაზე მტკივნეული თემა იყო თან ამ დროს უკვე იმედში მუშაობდი და ბევრად უფრო რთულად აღვიქვამდი ამ სიტუაციას და ბევრად უფრო ემოციური იყო და რა თქმა უნდა ეს ყველაზე ახალი ბოლოს იყო ეგრეთ წოდებული ჯაშუში ფოტოგრაფების საქმე ყველაზე დიდი სისულელე ჩემი აზრით რაც კი გაუკეთებიათ კიდე მედიის მხრიდან უფრო მეტი ზეწოლა ხელისუფლებაზე თუ პირიქით თქვენი დაკვირვებით მაგრამ ამ ჩემს საკვლევ პერიოდში პირიქით იყო რა თქმა უნდა პირიქით იყო იმდენი არხი დაიხურა თქვა გვახსოვს ტელეკომპანიამზე კი ბატონო იყო თქვა ძალიან ბევრი გაზეთი დაიხურა იყო 202 ამბებიც ნუ იმედი ვთქვით ეს ფოტოგრაფებიც ვთქვით და შესაბამისად ვფიქრობ რომ ხელისუფლება ერეოდა და ისიც უნდა დავამატო რომ ზოგადად მგონია რომ 100%-ით თავისუფლებას არც ერთ ტელევიზიას არ მიცემს არანაირი მთავრობა იმიტომ რომ საქართველოშიც და ზოგადად ყველგანაც იმიტომ რომ ყველა ხელისუფლებას და ნებისმიერ ადამიანს კარგად ესმის ეს მედიის დიდი ძალაუფლება ასე ვთქვათ და ეს საზოგადოებრივ აზრზე ზემოქმედების უნარი რომელიც ყველა სჭირდება. თუმცა არის თუ არა საქართველოში მეტად ტენდენციური საზოგადოების აზრის манипуляციის ფაქტები, მაგრამ სხვა ქვეყნებთან შედარებით. ნუ რა თქმა უნდა მეტად არის და ეს სარედაქციო პოლიტიკაში ჩარევა ეს манипуляციები რა თქმა უნდა გამძაფრებულია აქ. უბრალოდ საზღვარგარეთ ძალიან კარგად აქვთ ჩამოყალიბებული ეს რომ საზოგადოებრივი ინტერესი არის ყველაზე მნიშვნელოვანი რომ ტელევიზია საზოგადოების ინტერესებს უნდა იცავდეს და მისი ერთგული უნდა იყოს და კარგად აქვთ ეს დაბალანსებული რაც ჩვენთან ნაკლებად ხდება. ხო, ბალანსი სხვადასხვა მიმართულებებში ხდება ხშირად რთულად პრინციპში წიგნის პრეზენტაცია საზოგადოებაზე ვიდრე ხელისუფლებაზე თუნდაც ავიღოთ BBC-ის მოდელი, CNN-ი, ალბათ მაგამდე არ ვიცი როდის მე ვარ. ავიღოთ ლონდონის მოდელი, თქვენი წიგნის პრეზენტაცია ლონდონში უკვე გაიმართა, რამდენადაც ვიცი, როგორი იყო აზრი წიგნის გაცნობის შემდეგ, მაგრამ რამდენად სწორად იქნა აღქმული აქცენტები. მოკლედ ძალიან დიდი შეფასება მისცეს ამ წიგნს, რაც ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი და სასიხარულო იყო. ეს ამ წიგნის პრეზენტაცია იქ ლონდონში მოღვაწე ჟურნალისტისა და სამეფო აზიური საზოგადოების ინიციატივით განხორციელდა, რისთვისაც დიდი მადლობა მინდა მათ მოუხადო და ჩემთვის ეს მნიშვნელოვანი შეფასება რაც იყო, ყველა აღნიშნავდა რომ არის ძალიან ნეიტრალური და ობიექტური. ვინაიდან ჩემთვის ყოველთვის მნიშვნელოვანი იყო მედიის თავისუფლება, ჟურნალისტის თავისუფლება, რა თქმა უნდა ჩემი განსაკუთრებულად ემოციური დამოკიდებულებების მიუხედავად ყველანაირად ვეცადე ეს ნეიტრალურობა დამეცვა და ვერასოდეს ვერ დავუშვებ რომ რამე მხარე დავიჭირო ან რაღაცა მიკეთებო. სწორი შეფასებისთვის გადავუხადოთ მადლობა მაშინ შემფასებლებს უცხოეთში, მაგრამ საინტერესოა ქართველი მკითხველისგან დასელით ახლა და იქნება თუ არა მიზანი მიღწეული რომელიც იყო ჩანაფიქრში წიგნზე მუშაობის დროს. ზოგადად ახლა უნდა ნელ-ნელა უნდა გაეცნოს ეს ქართველი მკითხველი და ძალიან გამიხარდება თუ თქვათ ისევე კარგ საბეჭდილებას მოახდენს მათზე როგორც თქვათ ეს ლონდონში მოხდა და
საკუთარი ეს წიგნი მე როგორ შევაფასო და ველი გამოხმაურებებს ახლა. კი ბატონო, ლონდონის გამოხმაურება ჩვენ მოვისმინეთ და შევაფასეთ, თუმცა ჩვენ გქონდა შინაარსის გაცნობის საშუალება და აღფრთოვანებული ვარ მე პირადად, იმედია მომეცემა საშუალება უკვე წავიკითხო წიგნი პირადად. კი, აი ეს ხედავ შესწრებში. წამოვიღე, რა თქმა უნდა, ეს უღმესი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა, აუცილებლად მოგახსენებთ შემდეგ უკვე ჩემს აზრსაც და დარწმუნებული ვარ კიდევ უფრო მეტად კარგად განვიხილავთ ნებისმიერ ასპექტს. რა იქნება თქვენი მომდევნო ინტერესის საგანი, მარია? აი მე როგორც აღნიშნა ეს მედიისა და პოლიტიკის ურთიერთმიმართების საკითხები მაინტერესებს ყოველთვის და რა თქმა უნდა ვეცდები რომ თქვათ აი შემდეგი ტენდენციები გამოვავლინო და ძალიან მინდა რომ თქვათ ამ წიგნში რაც არის რომ პოლიტიკოსები და სახელმწიფო ერევა თქვათ მედიის ურთიერთობაში მინდა რომ ეს ფაქტები უკვე ნაკლები მქონდეს სახსასწერი. ნუ ამ წიგნში არის ძირითადად უცხოური მედიის შეფასება ჩვენს კრიზისებზე და სიტუაციაზე, მაგრამ უკვე ქართველი ჟურნალისტების წარმატება და თქვათ ხელისუფლებაზე გამარჯვება მინდა იყოს ჩემი პოზიტიური მიმართულებით კიდე წაიყვანოთ შემდეგი ნამუშევარი, რომელიც ასე საინტერესო იქნება. მომეცემას შესაძლებლობა. ნამდვილად დარწმუნებული ვარ, რომ ნაბიჯები აქეთკენ გადაიდგმევა და ჩვენ მოგვეცემა ამის საშუალება და შემდეგ უკვე ქალების ნარატივის სერიალში ამის განხილვა. დღევანდელ პრეზენტაციაზე რა არის გეგმაში და როგორია ინტერესი წინასწარის საინტერესო. სად იგეგმება პრეზენტაცია, რომელ საათზე? მაყურებლისთვის მნიშვნელოვანი ინფორმაცია. 7 საათზე არის ეროვნული ბიბლიოთეკის საგამოფენო დარბაზში. ბევრი საინტერესო სტუმარი იქნება, როგორც პოლიტოლოგები, მედიის წარმომადგენლები და სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები ასევე. უკვე წინასწარი შეფასებები იყო პატარ-პატარა ძალიან კარგი, ვთქვათ, მქონდა ინკა გრიგოლიას, არჩილ გამზარდიას, ნანიკო ხაზარაძე, თეა სიჭინავა, ძალიან კარგი გამოხმაურება მქონდა, დადებითი შეფასება მისცეს, რისთვისაც მადლობა მინდა გადავუხადო მათ. და მოვლენების განვითარებას უკვე ველოდებით, რა თქმა უნდა. დღევანდელი საღამოს შემდეგ დოკუმენტალისტიკაც აუცილებლად შემოვა თქვენ სამომავლო გეგმებში უკვე არსებული გვაქვს და გვჭირდება კიდევ გააქტიურება ამ მიმართულებით. ძალიან დიდი მადლობა მინდა მოგახსენოთ გადაცემაში მობრძანებისთვის. აუცილებლად გავაგრძელებთ ჩვენ არა მხოლოდ ამ წიგნზე საუბარს, არამედ სხვა თემატიკაზე. მარიამ ადამაშვილი, ჟურნალისტი, სოციალურ მეცნიერებათა დოქტორი, სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი. მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ უკვე მორიგ საინტერესო სტუმრებთან ერთად ბრუნდებით აქტუალური და მნიშვნელოვანი თემების განსახილველად დაგვალოთით. ბრუნდებით რეკლამის შემდეგ ძალიან საინტერესო და ძალიან პოზიტიურ და მნიშვნელოვან სტუმართან ერთად შესავალს მისი ბიოგრაფიის შესახებ არ ვიტყვი, სახელი და გვარი ამბობს ყველაფერს, სადაც მეჩქარება მასთან დიალოგი, ეს არის მთავარი, ამიტომ ერთად ვიჩქაროთ და შევხვდეთ მაკა მახარაძეს გადაცემის ფარგლებში. უღმესი მადლობა ქალტონე მაკა გადაცემის სერიალში მონაწილეობისთვის, იმ არაჩვეულებრივი პოზიტივის გადმოცემისთვის, რომელიც უკვე სუფევს King David-ის მთელს ტერიტორიაზე დარწმუნებული ვარ და ჩვენი მაყურებლის სიხარულისთვის ასევე დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან უხარიათ თქვენი ხილვა ქალების ნარატივში. ქორეოგრაფიის სიყვარული და ძლიერი გამოცდილება, ძალიან მრავალწლიანი, ბევრი ოვაცია და კმაყოფილება ამავდროულად, ალბათ ბევრი ბარიერიც. ცხადია, ამის გარეშე გამორიცხულია. მთავარი მიღწევა პროფესიული არჩევანისა სადიკვეთება დღევანდელი გადმოსახედიდან, სად არის მთავარი ბენეფიტი თქვენს პროფესიულ არჩევანში, თქვენთვის? ალბათ სტუდიაში. დღევანდელ რეალობაში, სადაც უამრავი პოზიტივია ასევე. ვერისუბნის დანსკლასი გახდა ჩემი მთელი ქორეოგრაფიული მოღვაწეობის და მიზნების არც წარმომედგინა მართალი გითხრათ, რომ ოდესმე ასეთ რამეს მოვკიდებდი ხელს, არ წარმომედგინა. არც სურვილი არ მქონია, როცა ცეკვავ კარიერის რაში ხარ, ასე ვთქვათ. რაც არაჩვეულებრივად გამოგდიოდათ ნებისმიერ დროს. ბატონო? რაც არაჩვეულებრივად გამოგდიოდათ ნებისმიერ დროს და ვერც არ მოგედგინათ რომ სხვა მიმართულებით. მაგრამ არა, პედაგოგობაზე არ მიფიქრი არასდროს და მით უმეტეს საბალეტო სტუდიის ჩამოყალიბება გაკეთება. საბჭოთა დროს ეს წარმოუდგენელიც იყო კიდეც ანუ. და როდის გადაწყვეტეთ რა იყო ის ნაბიჯი, რომელიც გადაგეთ? ეს იყო რა თქმა უნდა სულიად შემთხვევით, როგორც ხშირად ხდება. ეს გადავწყვეტე, როცა უკვე მოვჭი ცეკვა თამაშს. წამყვანი მსახიობი იყავით სცენაზე. უკვე
47 წლის ვიყავ, ესე იგი 9 წლის დამთავრებული მქონდა სასცენო კარიერა. ხო და აი ესე შემთხვევით სრულიად მოხდა ასე რომ ჩვენმა მეგობარმა ერთმა ჩემი შვილის ძალიან უნდა ცეკვაო და მოკლედ იქნება მოიფიქრო არა მე ვთხარ ასწულელი მოკლედ და არც მეტი და არც ნაკლები წავედით პირველ სკოლაში ქალბატონ ლიანა შეწირულთან დირექტორი გახდათ მაშინ და მივმართეთ კითხვით და თხოვნით თუ შეიძლება რომ ახალი გარემონტებული იყო პირველი სკოლა ახალი შესული ასე ვთქვათ ექსპლუატაციაში და ну ქალბატონმა ლიანა მე და მამა მივედით მამა წინა ვიფარე იმიტომ რომ მე არ ვიცნობდი ქალბატონ ლიანას და მამა პირველ სკოლელია და ამდენად მოკლედ გაუშვით ნახევრად ვერ შემოგთავაზებთ კარგს ვერაფერს რაღაცა ნახევრად სარდაფი მოკლედ იქ მოვთავსდით და ძალიან კარგი 8 წელი გავატარეთ ძალიან კარგი პირველ სკოლაში ეს არის მნიშვნელოვანი რა არის თქვენთვის ვერისუბნის დაწყვასი რომელი ეპითეტი შეესაბამება დღეს ქალების ნარატივში დავასახელოთ ერთად მოვიფიქროთ ექსკლუზიურად რომელი ეპითეტი სიხარული და პატარა ბავშვებთან ურთიერთობა და ახლა ვთქვათ 2 წლიდან აყვავს ბავშვები 2 წლიდან გავდო 2 წლის და 3 თვის ესე შესაძლებელია ესე ну ჯერ რასახა 2 წლის ერთი ორი ბავშვია რომელიც მაოცებს ამასაკში იმიტომ რომ კონკრეტულად ჩვენ მათ მომავალს აუცილებლად მოვიკითხავთ ქალების ნარატივის სერიალით იცით რა ბავშვები არიან აი ეს ორი კონკრეტულად არ დავასახელებ ახლა რეკლამის თქვენი აზრი მეტად მნიშვნელოვანია მიუხედავად იმისა რომ სახელი მაკა მახარაძის საბალეტო სტუდია უკვე ნათელს ხდის ზე პროფესიონალურ მიმართულებას სტუდიისა მაინც ბევრი კითხვების დასმა მთხოვეს მაყურებლებმა დეტალებთან დაკავშირებით როგორ ხდება მიღება რამდენად გადატვირთულია ვთქვათ სამუშაო კლასები რამდენი პროფესიონალი იზრდება სტუდიაში რამდენად მოთხოვნადია დღეს საერთოდ საბალეტო სტუდია ქალბატონ მაკა იცით რა თბილისში არის ახლა ძალიან ბევრი საბალეტო სტუდია მე ძალიან მიხარია მიუხედავად იმისა რომ ეს რაღაც მოდა კონკურენცია მართლა ძალიან მიხარია გულწრფელად იმიტომ რომ ბედნიერება ეს ლაპარაკობს რაღაცა დონეზე მოსახლეობის კულტურულ დონეზე მე მეკითხავთ როცა ამდენ ხალხს უნდა მათი შვილები იყვნენ ამით დაკავებული აქედან ეს არ არის პროფესიული სკოლა არც ერთი პროფესიული სკოლა არის მხოლოდ ერთი ვახტანგ ჭაბუკიანის სახელობის და აი თუ ბავშვს აქვს მონაცემები და აღმოაჩნდება მონაცემები მეტნაკლებათაც კი ის შემდეგ აგრძელებს იმისთვის რომ დადგეს პროფესიონალი უნდა აუცილებლად ისწავლოს ქორეოგრაფიულ სასწავლებელს ჩვენ შემზადებას ვუწყობთ ხელს და მე მგონი ვზით მაყურებელს და 2 წლის ასაკში აღმოვაჩინთ ნიშს ეს არის მნიშვნელოვანი რომელიც წარმატებისა მშობლების და ბავშვების ურთიერთობა აღნიშნეთ და მშობლების სიყვარული ქორეოგრაფიის მიმართ ერთ-ერთ თქვენს ინტერვიუში მოვისმინე რომ წარმატება თავისთავად მოვიდა თუმცა ეს მაშინ ხდება როცა საკუთარი საქმე ძალიან გიყვარს და იბადება ქორეოგრაფიის სიყვარული თქვენს შემთხვევაში როგორ იყო მთავარი შემფასებლების რეაქცია ეს არის საინტერესო პროფესიული არჩევანისა მთავარ შემფასებლებად ამ შემთხვევაში მშობლებს რა თქმა უნდა მოიხსენიებ მედია ჩახავას და კოტე მახარაძეს როგორ იყო მათი გვერდში დგომა თქვენი პროფესიული არჩევანის დროს ძალიან კარგი და ძლიერი ეხლა რაშია საქმე ჩვენს ოჯახში იყო ნამდვილი კულტი ბალეტის და რატო მამამ დაამთავრა საბალეტო სკოლა და უნდა გამختارიყო ბალეტის მოცეკვავე უკვე მიღებულიც იყო თეატრში მაგრამ გვერდზე თეატრალური ინსტიტუტი იყო ოპერის გვერდით და ორი კერპი ყავდა მამას ესენი იყვნენ ვახტანგ ჭაბუკიანი და აკაკი ხორავა და აი ამ ორ კერპს შორის ბოლოს მიიღო გადაწყვეტილება ავიდა თეატრალურში ეს თუ ოპერას უყურებ იმ შემთხვევაში აქეცა თუ ზურგით გახარ მაშინ მარცხნივ ხო და წავიდა თეატრალურში და მაგრამ ბალეტის სიყვარული და აი ეს გაფეტიშება ბალეტის გაყვა მთელი ცხოვრება და თუ კი ვახტანგ ჭაბუკიანი მას შემდეგ რაც გააგდეს თეატრიდან წარეთ გააგდეს საშინლად არამეს თუ კი უკეთებდნენ ჭაბუკიანს არამე საღამოს ან იუბილეს ან სულ ყოველთვის ამბობდა რომ კოტემ გამიკეთოს
იმიტომ რომ იცოდა რომ კოტე ჯერთი გარკვეულია ამ საქმეში და მე კარგად გამოსდიოდა რა ვიცი ხო და დიდი ხო და ჩემ არჩევანს რაც შეეხება ეს რაღაც თავის თავად მოხდა ხო მართლა იშვიათია გოგო ვინც არ ოცნებობს ბალერინობაზე გეთანხმებით სახიობაზე ბალერინობაზე ფუშფუშა ლამაზი კაბები მაგრამ მაშინ ჩვენ გომა ხო ჩვენ არ გქონდა ამის ასეთი ამდენი მასალა იმ საშუალებით საკვირდო თეატრში მაგრამ მე პირადად ოპერაშიც ძალიან ნაკლებად დავდიოდი იმიტომ რომ რუსთაველის თეატრში ვიზრდებოდი ელემენტარულად და იქ აღმოჩნდეს მეზობელმა წამოყვანა სხვა შორის არა დედამ და მამამ იმიტომ რომ ძალიან დაკავებულები იყვნენ სულ მთელი ჩემი ბავშვობა ცხოვრება ბახსოვს კარგად ნებისმიერი ნაბიჯი რაც შეეხება გვერდში დგომას პროფესიული არჩევანისას მე მიპასუხია თქვენი სტუდიასთან დაკავშირებით რამდენად ახლა იანვრამდე მაგალითად ვერანაირად ვერ მოხდება მიღება იმიტომ რომ დეკემბრის ბოლოს გვაქვს ტრადიციული მაკნატუნა ახლა სახალხო და საშობაოდ უკეთესი არ არსებობს ბოლოს შემთხვევაში ჩვენი მიმართულებით და სარეპეტიციო პროცესიც ძალიან საინტერესოა ჩართულია დღე-დღეზე და ახლა განაწილება როლების დიდი ინტერესი ასე ვაკეთებენ აკეთებენ კი თქვენი მოსწავლეებიც მათ შორის წერა და ოვაციები არა მხოლოდ თქვენთვის არამედ თქვენი მშობლებისთვის შვილებისთვის შვილიშვილებისთვის ეს არის ერთიანი მამოძრავებელი ძალა და დიდი სიყვარულის ბუშტი დავარქმევდი ასე გაერთიანებთ ყველას ერთად სხვა პროფესიაზე ოდესმე გიფიქრიათ კაპიტანმა რა პროფესიაზე ექიმობა მინდოდა დღისით პატარა რო იყადა საღამოს ბალერინა. დღისით იყო ექიმის პროფესია არჩეველი საღამოს ბალერინა. დედაჩემის მამა გახდათ ექიმი. დიახ. მე ან გინეკოლოგი და მისი ცხოვრება ეს მომწონდა ეთყობა. ჯერ დღე-დაღამე გაერთიანებული ქონია მე ან გინეკოლოგებს მოგეხსენებათ განსაკუთრებით მეანებს. იმიტომ რომ შუაღამისას მშობიარობა იწყებოდა და გაქანდებოდა. რთული რეჟიმია. მომწონდა ეთყობა ეს მე მივყავდით მასთან ჩაჩავაში მუშაობდა ბაბუა რაღაც ანალიზებთან რაღაცა ჩვენ წაგვიყვანდა ბავშვებს მომწონდა როგორი სიტუაცია იყო როგორ ვიღებდნენ იმიტომ რომ ბაბუა ჩემი შვილიშვილები ვიყავით და კაშფანდურით რა ეს არ ვიცი ეს ყველაფერი ერთად ალბათ დადებითთან ასოცირდებოდა და იყო არჩევანის საწინდე და ეს მინდოდა ექიმობა მაგრამ თუმცა მაინც საღამოს არჩევანმა გადაძვიეს მაგრამ ვერასდროს ვერ გავხდებოდი რომ გავიგერო უნდა გვამები გაიკვეთოს იმისთვის რომ ექიმი გახდე მან ლექციების დროს მან ამას მე ვერ შევძლებ როგორ იქცევით სირთულის დროს აი სირთული ახსენეთ ერთ-ერთი ბარიერი რა ფრაზით იმხნევებთ თავს ეს იქნება სამაგალითო ჩვენ მაყურებლისთვის არ არის ესეთი გამოკვეთილი ფრაზა, რომელსაც საკუთარ თავს ეუბნებით და იმხნევებთ თავს. არა. თუმცა ბევრი ბარიერი გადაგილახავთ ცხოვრებაში. იცით რა, ძალიან ბევრი ბარიერი არ მქონია. შეიძლება იმიტომ რომ მე არ ვიღებ ამას როგორც ბარიერს. არ გეთანხმებით. ვაივიში არ არის ჩემი ხასიათი, საერთოდ. როგორი ადამიანების გარეთ ბოცვაში გრძნობთ თავს კომფორტულად? კარგი ადამიანების არ მიყვარს მართლა არ მიყვარს ჯერთი უტიფრობას ვერ ვიტან უზრდელობასაც ვერ ვიტან ამას ვერ ვიტან მართლა ვერ ვიტან მაგრამ ძალიან იშვიათად რომ მე პოლემიკაში შევიდე ვინმესთან და რაღაცას მტკიცება დაუწყო ძალიან იშვიათად ძალიან თუ გამოვედი მდგომარეობიდან უკვე ხო ესეც იშვიათად არსებობენ ადამიანები რომლებიც გამოგიყვანენ წყობილებიდან ბუნებრივია ეს ხდება იშვიათად თუმცა ხდება როგორია დღეს მაკა მახარაძის ერთი სამუშაო დღე ჯანსაღი ცხოვრების წესის მიმართულებით, აქტიური სამუშაო გრაფიკის მიმართულებით. ჭირს, მაგრამ ახლა აი მაგ პროცესში ვარ, ჯანსაღი ცხოვრების მოწესრიგების. იმიტომ რომ როგორც კი გააუშვებ აფრებს ძალიან ვინგრევი და ვსუქდები და და იქ ნატოსგან, ლუკასგან მოდის რჩევები რომ დედა ახლა ის გავაკეთოთ ერთად ის გავაკეთოთ არის ესეთი რჩევები თვითონ შვილების რჩევებს თუ ითვალისწინებთ შვილების რჩევები არის ყოველთვის იყო გამხდარი ძალიან ისეთი როგორც 50 წლის წინ ვიყავი და ეხა ეგრეთი ვეღარ ვიქნები და 50 არა მაგრამ 30 ვეღარ ვიქნები და ესა ძალიან აწუხებს არაჩვეულებრივად გამოიყურებით როგორც ყოველთვის არაჩვეულებრივ აურას ასხივებთ და ეს აისახება თქვენს ვიზუალზე ყოველთვის რჩევა ჩვენს მაყურებელს როგორ უნდა
ვიყოთ მუდმივად მომღიმარი, პოზიტივზე ორიენტირებული, თქვენს მაგალითზე და ყოველთვის ასხივებდეს სიყვარულს და ბალანსს, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. უნდა იყო პოზიტიური, უნდა გიყვარდეს ყველა, უნდა ეს ან ხარ ესეთი ან ახლა მე არავის არ ვსწავლებია ჩემთვის ესე გააკეთე და ეს უნდა იყოს მაგალითი მქონდა ჩემი მშობლების რომლებიც სიკეთე რომლებიც მათ დათესეს აი დღემდე გვასულდგმულებს ჩვენ ასე ვიტყოდი მათ მიერ დათესილი სიკეთე აი იმიტომ რომ ეს ხალხი იყო ისეთი დედაც და მამაც რომლებიც არასდროს არ იშურებდნენ სხვისთვის სხვის სამსახურში ყოფნას, ასე ვიტყვი, უცხო ადამიანებს. ჩვენ ბავშვობაში და ახალგაზრდობაში და კომუნისტების დროს თავისთავად იმ პერიოდში ყველაფერს სჭირდებოდა ჩაწყობა, ასე ვთქვათ, ხო? იქ ბინა რომ იგიღო და ისა უნდა ვიღაცასთან ჩაგეწყო. მანქანის რიგში რომ უნდა ჩამწო. ასე იყო ნამდვილად. და სამსახური, ტელეფონის დადგმა. აი, გაზაფხულებული ხაზია. თხოვდნენ ჩემშობლებს, იმიტომ რომ მათ ასე ვთქვათ, ყველგან სიამოვნებით იღებდნენ, სიამოვნებით. ცუნებრივია. ყველგან უყვარდათ ორივე და ამით სარგებლობდნენ იმისთვის, რომ სხვისთვის გაეკეთებინათ. ეს არ გვეხებოდა ჩვენ არასდროს ჩვენ მშობლებს ჩვენთვის არაფერი არ ჩაუწყვიათ, ასე ვთქვათ. არა, ერთადერთი ჩაწყობა ის იყო, რომ გაგვაჩინეს ამ ქვეყანას. აი ეს იყო. ეს ნამდვილად ჩაწყობა იყო, დიდი ჩაწყობა იყო. ყველაზე დიდი ჩაწყობა და დიდი პოზიტივის გაცემა, რომელიც შემდეგ ენერგეტიკულად ბრუნდება უკან. ცხადია, ეს არის მნიშვნელოვანი. სტუდიის სამომავლო გეგმები როგორია, ქალბატონო მაგ? წელს ჩვენ გავხდით 20 წლის. მაგრამ ვერაფრითაც ვერ ავღნიშნავთ. და იმედი მაქვს, რომ სასწავლო წლის ბოლოს ავღნიშნოთ. ეს მინდა ძალიან, რომ ავღნიშნოთ. ეხლა მე ერთის მხრივ დიდი ამბავი, ეხლა ეს არის საბალეტო სტუდია, ეს არ იძლევა არანაირ პროფესიას და რა მოხდა. მაგრამ მოხდა ჩემთვის მოხდა. იცით რა მე ეხლა აი პირველად ვიტყვი ისეთ რაღაცას, რაც ცოტა შეიძლება ქედმაღლურად მოგეჩვენოთ. არაერთი შემთხვევაში. მაგრამ მე ესე მგონია, რომ აი ამდენ საბალეტო სტუდიებს, რომელიც დღეს არის, მე მგონია, რომ რაღაცა პატარა საწყისი მე მივეცი, ესე მგონია. შეიძლება ვწდები. აი რაღაცა აგური დავდე მე და შემდეგ აშენდება და შენდება. და თქვენ ეს გახარებთ, რაც მთავარია. ეს არის მნიშვნელოვანი. უღრმესი მადლობა საინტერესო დიალოგისთვის. ველით კვლავ თქვენს ჩართულობას. რა თქმა უნდა, ქალების ნარატივში. სიამოვნებით გიმასპინძლებთ ყოველთვის. უღრმესი მადლობა ყველაფრისთვის, რაც დღეს მოხდა, დიალოგი, ენერგეტიკა, სიყვარულის გაცვლა, გამოცვლა და ძალიან დიდ წარმატებებს გისურვებთ კიდევ პროფესიულ გზაზე, ცხადია. ასეთი იყო მაკა მახარაძის ნარატივი. სულ ცოტა ხანში უკვე საინტერესო ისტორიის შემდეგ ხელოვნების კიდევ ერთ მიმართულებაში ჩავეფლობით. ეს არის რეჟისორო და უამრავი პრიზი მსოფლიო მასშტაბით. დაგველოდეთ, ეს ქალების ნარატივია. მისი კარიერა 70 წელს ითვლის. ცნობილია ფილმებით მეფე და მე და ვესტსაიდური ამბავი. რიტა მორენო, პირველი ლათინოამერიკელი მსახიობი, რომელმაც მოიპოვა ემი, გრემი და ოსკარი. მორენო იმ 23 ადამიანის სიაშია, რომლებსაც Triple Crown of Acting-ის წოდება აქვთ. მას ასევე 2004 წელს პრეზიდენტ ჯორჯ ბუშმა პატივისცემის ნიშნად ამერიკის უმაღლესი თავისუფლების ორდენი გადასცა. მორენო 1921 წლის 11 დეკემბერს დოლორეს ალვერიოში, ფერმერების ოჯახში დაიბადა. 17 წლის ასაკში კი უმცროს ძმასთან განშორება მოუწია და დედასთან ერთად ნიუ-იორკში დასახლდა. მოგვიანებით რიტა ედვარდ მორენოს მეუღლე გახდა. 1950 წელს 14 წლის ასაკში პირველად მიიღო ეპიზოდური როლი ფილმში ნიუ-ორლეანის სათხეგრძელო და სიმღერა წვიმაში. 1954 წელს გამოჩნდა ჟურნალ Life Magazine-ის ყდაზე. The Richest-ის მონაცემებით მისი ამჟამინდელი კაპიტალი 25 მილიონ ამერიკულ დოლარს შეადგენს.
ფედერიკა მოგერინი 44 წლის იტალიელი პოლიტიკოსი ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენელია საგარეო საქმეთა და უსაფრთხოების პოლიტიკის სფეროში. მოგერინის პოლიტიკური კარიერა 1996 წელს დაიწყო, როდესაც ახალგაზრდულ მემარცხენე ორგანიზაციას სინისტრა ჯოვანილეს შეუერთდა. 2001 წელს მემარცხენე დემოკრატების ნაციონალურ საბჭოში შევიდა. მოგვიანებით კი მათ პოლიტიკურ კომიტეტშიც გაწევრიანდა. 2003 წელს მან შინაგანი კავშირების განყოფილებაში დაიწყო მუშაობა, სადაც კოორდინატორი გახდა და ერაყისა და ავღანეთის პრობლემებზე მუშაობდა. 2014 წლის 10 თებერვალს მოგერინი ნატოს საპარლამენტო ასამბლეის დელეგაციის შემადგენლობაში კიევში ჩავიდა, რათა პრეზიდენტ იანუკოვიჩსა და ოპოზიციას შორის არსებული ღია კონფლიქტი დაერეგულირებინა. მოგერინი აქტიურად მუშაობდა ყირიმის კონფლიქტთან დაკავშირებით და რუსეთსა და უკრაინას შორის აქტიურ მოლაპარაკებებს აწარმოებდა. მან შექმნა რამდენიმე გეგმა კრიზისიდან თავის დასაღწევად. მოგერინი აქტიურად მუშაობს ახლო აღმოსავლეთში არსებულ პრობლემებზე. 2014 წლის თებერვალს ფედერიკა რენცის მთავრობის საგარეო საქმეთა მინისტრად დაინიშნა. ამავე წლის 31 ოქტომბერს ევროკავშირში მაღალი პოსტის დაკავების გამო რენცის ახალი საგარეო საქმეთა მინისტრი პაოლო ჯენტილონი გახდა. ფედერიკა მოგერინის ჰყავს მეუღლე და 2 შვილი. შევდივართ. ბოლო ხანებში ხშირად მასზე საუბრით იხსნება გადაცემა ქალების ნარატივი, საერთაშორისო ფესტივალები, რომელიც არაერთგზის გვიხსენებია და ბევრი საამაყო პრიზი ასევე. დედეს რეჟისორი მარიამ ხაჭვანი უკვე გადაცემის სტუმარია, არა მხოლოდ დედეს რეჟისორი, არამედ კიდევ მრავალი აქტივობა, რომელსაც აუცილებლად შევეხებით. დიდი მადლობა მარიამ გადაცემაში მონაწილეობისთვის. კიდევ კარგი დაგინახეთ ასე ფიზიკურად ჩვენთან ერთად ხარ და მზად ხარ გაგვცე ყველა კითხვაზე პასუხი. რა ამბავია ამდენს რომ მასაუბრებ ეთერში და მახარებ და აღაფრთოვანებს სრულად ერს. ჩვენ კიდევ ველოდებით მორიგ ნაბიჯებს ბუნებრივი არ დავზარდები ყოველთვის გავხსნა. ქალების ნარატივი მნიშვნელოვანი ინფორმაციით, რომელსაც ნებისმიერ დროს გვაწვდი და გვახარებ, რამდენი გამარჯვება გვაქვს უკვე დათვლილი. შეგვიძლია ჩამოვთვალოთ დედეს შემთხვევაში. რიგში მივესალმებით თქვენს ტელემაყურებელს, მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაგიხადა მოწვევისთვის და ყველაფრისთვის. შეუძლებელი იყო სხვანაირად. ბევრია პრიზი, ხო? კი, უკვე 7. უკვე 7 დედეს შემთხვევაში. კი. წინა ფილმი გაგვახსენე შენ. წინა ფილმი დინოლაზე ბოლოს 20, ანუ მე-20 პრიზი ავიღეთ მაისში, რატომაც ისე მოხდა, რომ ანუ 4 წლის განმავლობაში ვიღებდით პრიზებს, ანუ გაიწელა ძალიან. რატომღაც მოხდა ასე, რომ 4 წლის განმავლობაში არ წყდებოდა პრიზების მიღება ამ არაჩვეულებრივი ფილმებისთვის. ჯილდოზე ბევრ საუბრობ, თუმცა ფილმის შინაარსის მწირი ინფორმაცია გვაქვს ჩვენ მაინც. ვიცი რომ რეალურ ამბავზეა ფილმი გადაღებული. დღესაც არსებობს სვანეთში სწორედ ტრადიციები, რაზეც აქცენტირება ხდება ფილმებში, მარიამ? დღეს არ არსებობს, ანუ პირველ რიგში რატომაც მინდა და ამ ისტორიის გაკეთება, რომ ძალიან მინდა რომ ჩემ კუთხეზე იყოს ერთი კარგი ფილმი, ვთქვათ, რომელიც ჩემი შვილების თაობას, შემდეგ თაობას გაახსენებს, როგორი იყოს სვანეთი, როგორი ცხოვრება იყოს სვანეთში. სწორი ინფორმაცია და არა ვთქვათ გაბუქებული. დიახ, რა თქმა უნდა და ძალიან მინდოდა და სამწუხაროდ ნაწარმოებებიც არ არის ბევრი დაწერილი, ანუ ესე რომ ვთქვათ, ხა მე არ ვამბობ, ხა ვაჟებშეულა არ ყავდა ვთქვათ სვანებს, მაგრამ შეიძლებოდა რაღაცა გადმოცემული ხო, ანუ ყავდა ძალიან კარგი მწერლები, უბრალოდ თვითონ ანუ კონკრეტულ ცხოვრება ისე როგორც მე მინდა, სამწუხაროდ არ იყო. ანუ მე როცა წერდი სცენარს, ძალიან ბევრი ინფორმაციების მოძება დამჭირდა, მაგრამ აი ვერ ნახე ვერაფერ ტრადიციებს, რაც ხებოდა. ძალიან მაინტერესებს ვთქვათ ერთ საუკეთესო როგორც ცხოვრობდნენ, მანამდე როგორც ცხოვრობდნენ ამ ჩემ კუთხეზე. აქედან გამომდინარე, ეს ფილმი ძალიან კარგი საშუალება არის, როგორც წიგნი, ესე რომ ვთქვათ, დავტოვო ვთქვათ მომავალ თაობას და ძალიან მინდოდა რომ ეს ტრადიციები როგორიც იყო, კარგი იყო, ცუდი იყო, როგორც იყო იმ ფორმით, ზუსტად იგივე ფორმით, ესე ვთქვათ, გამიკეთებინა ფილმი და დინოლა მოკლემეტრაჟიანი ფილმია? კი, დინოლა მოკლემეტრაჟიანი ფილმი 15 წუთი და დედე არის 103 წუთი, ხო. დედე უკვე სრულმეტრაჟიანი ფილმია და დარწმუნებული ვარ სამომავლო გეგმებსაც მოიცავს კიდე სხვადასხვა ფილმი. ამას აუცილებლად შეუწყობთ ნებისმიერ დროს სატელევიზიო პლატფორმით ხელს, ამის პირობას გაძლევ. როგორ ხვდებიან ფილმის შინაარსს თქვენი კოლეგები უკვე უცხოეთში გადავინაცვლოთ უცხოურ პუბლიკაზე? რამდენი კითხვა ჩნდება პარალელურად თუნდაც სვანურ ტრადიციებთან დაკავშირებით? დარწმუნებული ვარ, ამით შეწუხებული იქნები. არის ასეთი? დიახ, ძალიან კარგად ხდებიან და ერთი მაგალითი მინდა გავიხსენო, ერთი კვირის უკან ვიყავი გერმანიაში ბრაუნშვაიგის კინოფესტივალზე და ერთი რეჟისორი მოვიდა ლონდონიდან ფილმის დასრულების შემდეგ ლონდონიდან მოვიდა ერთი რეჟისორი და მე ლონდონელი უფრო სწორად რომ იცი რა ძალიან მომეწონა შენი ფილმი მართალიაო ვერც სვანური ვერ გავიგეო ვერც გერმანული ანუ გერმანული სუბტიტრებით იყო და არა ინგლისური მაგრამ მაინც ყველაფერი გავიგეო და ეს არის ძალიან დიდი კომპლიმენტი გამიხარდა რომ ანუ მაინც ნათლად არის გადმოცემული ნებისმიერი მიმართულება იმ ფილმში და
მაშინ არის რომ სულაც არ არის საჭირო ენა ვიცოდეთ ხო? არ არის ნამდვილად. რა იყო ფილმის მთავარი სათქმელი მაშინ, რადგან სათქმელზე გადავედით რეჟისორის გადმოსახედიდან და არის მთავარი სათქმელი დედეს შემთხვევაში. დედეს შემთხვევაში მე როგორც ქალი, რა თქმა უნდა, ვიბრძი, ანუ ყველა ადამიანს აქვს უფლება რომ იბრძოდეს თავისუფლებისკენ. ოღონდ ეს არ არის ქალებზე მარტო ფილმი, იმიტომ რომ მაგ პერიოდში, როდესაც ანუ ეს ტრადიციები ხდებოდა, თვითონ მამაკაცებსაც შორდათ როგორც ქალებს, ის ასევე ჰქონდათ უფლებები შეზღუდული. ეხლა მაგალითად დავიღოთ, როდესაც წყვილი ინიშნებოდა აკვანში, რა თქმა უნდა, კაცსაც უკვე უფლება აქვს შეზღუდული, იმიტომ რომ გაიზრდება, მოსწონს ის ქალი თუ არ მოსწონს, უნდა მოიყვანოს ვალდებულია და იძულებულია ეს ქალი ცოლად მოიყვანოს. თუ არ მოიყვანს, მე უკვე სხვა ის არის, ანუ არ შეიძლება რომ არ მოიყვანოს და სხვა სანქციები გახორციელდება. რას გულისხმობს ეს სანქციები? მარიამ, ჯერ ერთი დავიწყოთ იქიდან რომ ანუ რახან დანიშნეს, ანუ ვერ გადააბიჯებს მამის სიტყვას, ესე რომ ვთქვა თუ ბაბუის ვინც დანიშნეს მამაკაცს და ეს უხერხული არ და შესაბამისად იძულებული იქნება შეიძლება სხვა უყარს ამ მამაკაცსაც, მაგრამ იძულებულია რომ ის ქალი მოიყვანოს, იმიტომ რომ იმაზე უკვე დანიშნულია. და მეორე ის არის შემთხვევა, როდესაც ვთქვა ქალს არ უყარს მამაკაცს და ვთქვა კაი გოგო არის, ამას მოსწონს, იმ შემთხვევაში ეს კაცი უარს არ იღებს, იმიტომ რომ უკვე ანუ სოფელში დაწუნებული სახელი ექნება, რომ იცი დანიშნული იყო, მაგრამ ის ქალი არ გაყვაცულა. შესაბამისად ეს რთულდება ამითი პროცესები და მიმდინარეობა. სწორედ ეს ტრადიცია ჩადებული კონკრეტულ ფილმში და ამაზეა საინტერესო ისტორია. და კიდევ ბევრი ტრადიციაა, რომელიც არ მე ძალიან შევეცადე, რომ ანუ შეიძლება ბევრჯერ არ მქონდეს ანუ სვანეთზე ესეთ ფილმის გაკეთების საშუალება და აქედან გამომდინარე ძალიან შევეცადე, რომ სვანური ცხოვრება, ერთი სვანური ისტორია გამეკეთებინა თავისი ანუ ცხოვრებით, როგორც ცხოვრობდნენ და აქედან გამომდინარე ანუ და ისტორიას დარჩება ეს ფილმი. კი, ყველა სეზონი მაქვს აქედან გამომდინარე ფილმში და ასევე მინდა აღვნიშნო, რომ ფილმი არის სვანურ ენაზე. სვანურ ენაზე, რა თქმა უნდა, ძალიან მოგწონს სვანური ენა. რატომ აირჩიეთ რეჟისორა კარიერულ მიმართულებაში, მარიამ, ეს მინდა კითხოთ და როგორ შეხვდნენ შენს არჩევანს, ვთქვათ, სვანეთში? თავიდან ჩემი ძმა სწავლობდა იურიდიულ, ანუ უფრო სწორად აბარებდა იურიდიულ ფაკულტეტზე და აქედან გამომდინარე მეც მინდოდა რომ ანუ მეც თავიდან ვემზადებოდი რომ იურისტი გამხდარიყავ. კი, ვემზადებოდი ნახევარწევ ჩემ ძმასთან ერთად. კიდევ კარგი გადაიფიქრე. არ გვექნებოდა ასეთი მნიშვნელოვანი ღირსებები. და მე წავიკითხე აკაკი გელოვანს ქონდა რაღაცა ნაწარმოებს სვანის თეთრი ქუდი, ნუ არ არის, არ ეხება ის ვთქვათ იმ ტრადიციებს რაღაცა ძალიან დიდი მით უფრო რუსეთ საქართველოს ომს ეხება. კი ბატონო. და მომეწონა და უთხრა წარმოვიდგინე რა კარგი იქნება რომ ამაზე ფილმი გადავიღო, არც ვიცი როგორ იღებენ ფილმს, მოგახსენებათ არა ვთქვათ რეჟისორების ოჯახიდან და უცბად თეატრალურში მივედი და სიმართლე გითხრა მეორე კურსზე გავიგე, მე მგონი სადაც რა არის რეჟისურა, იმიტომ რომ თავიდან რაღაცა ძალიან ის სხვა რაღაცა რო გქონე და ნელ-ნელა მე აღმოჩნდა რომ საერთოდ სხვაგან ხარ. სულ სხვა რამე გეგონდა და სულ სხვაგან აღმოჩნდი, კი ბატონო. გამიხარდა რომ სწორ ადგილას აღმოჩნდეს, ალბათ გამართლებაც და ღმერთისნებაც არის. ნამდვილად ღმერთისნება, გამართლება, ჩვენ კიდევ ერთხელ დიდ მადლობას გიხდით. აი ამ მიმართულების არჩევანისთვის და აუცილებლად განვიხილავთ კიდევ რომ წაბრძანდებით სხვა საერთაშორისო ფესტივალზე ჩამობრძანდებით და ისევ იქნებით ქალების ნარატივის სტუმარი, ამის პირობას ვიტოვებ. დედე ფილმი, რომელმაც აღაფრთოვანა არა მხოლოდ საქართველოს სიამაყით, არამედ მსოფლიო, კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო, რიცენზიების წერა არ წყდება. არის თუ არა მეტი мотиваცია და ინსპირაცია სწორედ ეს გამარჯვებები თქვენთვის, მარიამ, მორიგი ფილმის შექმნისთვის და რაზე ფიქრობთ ახლა? რა თქმა უნდა არის, ანუ თავიდან ანუ მინდა აღვნიშნო, როდესაც იწყებს სწავლებას და როდესაც გინდა რომ გამოხვიდე რეჟისორი, გონია რომ ძალიან მარტივია ყველაფერი ამ თავიდან და რაც უფრო ბევრს სწავლობ და ბევრს სწავლობ, მით უფრო რთულდება ეს ამბავი. რაც უფრო მეტი იცი, მით უფრო ხვდები რომ არ არის მარტივი. და რა თქმა უნდა მეტი გინდა. ნუ რა თქმა უნდა ამბიციები უფრო და უფრო იზრდება და გინდა რომ ანუ ჯანსაღი არ ამბიციებს გააყოფილებს კი შეუდგეს საქმეს, კი ბატონო. გინდა რომ უფრო დიდი შეფასება გქონდეს და უფრო დიდ ფესტივალებზე იყო, უფრო დიდ ფესტივალები მოიგო და ანუ ესე რომ ვთქვათ, დაიმკვიდრო სახელი როგორც აი ძალიან ვიცი რომ რამდენიმე დღეში ისევ მიემგზავრებით სასწრაფოს გარეთ. რა არის მომდევნო ნაბიჯი? ერთ კვირაში მივდივარ არასის კინოფესტივალზე, საფრანგეთში ძალიან კარგი კინოფესტივალი არის და მან და გვარ ასევე ფილმით და ვარ კიდევ ჩემი მომავალი პროექტითაც მიწვეული, სადაც არის ფიჩინგი, ანუ პირველი ესე რა თქვა ნაბიჯები უკვე გადავდგე ახალი პროექტისთვის. რა არის ეს პროექტი? დავწყვიტეთ პირობითი. პირობითი სახელი ქვია ნენე, მაგრამ ჯერჯერობით ისტორიას მე მგონი არ გავახმ, ჩემს ცხოვრებას ეხება. რა საინტერესო. ჩამოვედი სვანეთთან თბილისში. რა საინტერესოა. ერთი სული მაქვს, როდის წარმოადგენ პირველ სად გადაცემაში ქალების ნარატივი მორიგ წარმატებას და დარწმუნებული ვარ ეს ასე იქნება. რამდენი ხანი გრძელდებოდა ფილმის გადაღებები და როგორი იყო სამუშაო პროცესი დედეს შემთხვევაში? ფილმის გადაღებები დაახლოებით 1 წლამდე გრძელდებოდა, იმიტომ რომ როგორც აღვნიშნე 4 სეზონი მაქვს ფილმში გადაღებული. გადაღების პერიოდი იყო ძალიან მძიმე, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან
აი ძალიან ცუდი რაღაცები გადავიტანეთ ამ ფილმის გადაღების პერიოდში, ძალიან რთული რაღაცები გადავიტანეთ. მარიერები გადავახეთ. სვანეთში. საშინელი, სვანეთშიც და თბილისშიც და აქედან გამომდინარე, არც კი მეგონა რომ ამ ფილმსაც დავასრულებდი, ანუ უბრალოდ ძალიან დამით გამინდა შემოქმედები ჩხობს გადავხადო ვისაუბრებო ეთერში. დიდი მადლობა პროფესორ მადლობას გაჭარას, რომელმაც გამომიყვანა ესე რომ თქვა, აი გადამარჩინა და რა ფილმი გადააჩინა. თავარია რომ გადაილახა ეს ბარიერები და გადარჩა ფილმი და ახლა უკვე საამაყოა ყველასთვის და დარწმუნებული ვარ ხელის შემშლელებიც ფიქრობენ რომ ნამდვილად დიდი შეცდომა დაუშვეს მაშინ, როდესაც ამას ხელს უშლიდნენ. მსახიობები ადგილობრივები არიან ძირითადად. დიახ, მყავს მარტო ერთი მსახიობი, ყავს გიორგი ბაბლუანი და დანარჩენები ყველა სვანები არიან ადგილობრივები. ნუ ერთი მინდა აღვნიშნო, რომ როდესაც კასტინგი მქონდა, არ მოდიოდნენ ეს სვანები, არ უყვართ ეს კასტინგზე მისვლა, გადაღებაზე რაღაცა ძალიან მინდა ეხა უთხრა, რომ იმედი მაქვს შემდეგ კასტინგზე, მაგრამ ალბათ სვანებზე აღარ ვიღებ უკვე შემდეგ ფილმს. შესაძლებელია ესეც მოხდეს. ნუ შემდეგში რა თქმა უნდა, რამოდენიმე წლის მერე ალბათ მოხდება. და არ უყვართ კასტინგზე მოსა და აქედან გამომდინარე, ჩემთან მონახა Facebook-ზე ეს მთავარი როლის შემსრულებელი, ანუ გვარებს კრიფავდა ეს სვანებს, რა ეს გვარი ეს გვარი და რაღაცა ასე მოხდა მთავარი როლების არჩევა. და დანარჩენები ადგილობრივები არიან უშკულელები. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ადგილობრივებიც არიან დაკავებულები ფილმში. ყველა ადგილობრივებიც არა, ანუ ყველა ადგილობრივია, მარტო ერთი მსახიობი. შემდეგ ფილმშიც ასე იქნება, თუ გადაწყვეტ რომ სვანეთზე გადაიღოთ ფილმი და მე დარწმუნებული ვარ რომ ამას კიდევ გადაწყვეტ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი საინტერესო შინაარსის ფილმი შეიძლება გაკეთდეს. კი, ნამდვილად. თუმცა ჯერ დაველოდებით ნენეს, რომლის შინაარსი ჯერჯერობით არ გავამხილეთ და ექსკლუზივს მაინც ჩვენთვის დავიტოვებ, ქალების ნარატივში გავამხილოთ პირველად. უღრმესი მადლობა იმ აქტივობისთვის, რომელსაც ყოველდღიურად ჩადიხართ და ნაბიჯებით წინ მიუტვით. ერთი კვირის შემდეგ მოვიკითხავთ კიდევ მორიგ წარმატებას. მარიამ ხაჭვანი არაჩვეულებრივად საინტერესო დიალოგით სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი, მას კიდევ ვიხილავთ არაერთგზის ჩვენს გადაცემაში. ასეთი იყო პარასკევის ნარატივი, საინტერესო სასიამოვნო შაბათ-კვირას გისურვებთ და რა თქმა უნდა ხვდებით ერთმანეთს ორ შაბათს მორიგი აქტუალური და მნიშვნელოვანი თემებით საინტერესო სტუმრებთან ერთად. TV პირველის პირდაპირ ეთერში ზუსტად 11-ზე. ბედნიერად.